მოგესალმებით. სოფელ ბუკნარში განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა იმაზე, არის თუ არა საქართველო სხვადასხვა რელიგიური ჯგუფისთვის მშვიდობიანი თანაარსებობის ადგილი. ჩვენ სტუმარი იქნება ანთროპოლოგი რუსლან ბარამიძე. მისი კვლევითი და სამეცნიერო საქმიანობა უშუალოდ უკავშირდება ჩვენი მსჯელობის საგანს. რუსლან, შეგვიძლია დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე ნათელი და ცხადი მოცემულობით, საქართველოს კონსტიტუციით და კონკრეტული მუხლით, რომელიც ყოველი ადამიანის რწმენის, აღმსარებლობის და სინდისის თავისუფლებას უზრუნველყოფს და ეს არის ჩვენი გარანტი, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების. თუმცა ბოლო წლების განმავლობაში არაერთი შემთხვევა ვიხილეთ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სხვადასხვა დროს, როდესაც მუსლიმთა დისკრიმინაცია და დევნა გამოიკვეთა. რა საერთო სურათს, რა ურთიერთმიმართებას ხედავთ ამ ინდივიდუალურ ეპიზოდებს შორის? აქ საჭირო არის რამდენიმე მომენტი დავაზუსტოთ. პირველი ის, თუ როგორია თანამშრომლობა მუსლიმითემის სახელმწიფოსთან. სიტყვა თანამშრომლობა ამ შემთხვევაში შეგნებულად გამოვიყენე, იმიტომ რომ მოგიხსენებათ, 2010 წლამდე ფაქტიურად სამართლებრივი სტატუსი მუსლიმი თემის წარმომადგენლებს ამ შემთხვევაში გულისხმობ ორგანიზებულ ჯგუფს, რომელიც იქნებოდა წარმოადგენილი სამუფთო სახით ან რაიმე ორგანიზაციის სახით, არ ქონიათ. და ისინი ერთგვარად ხილული და უხილავები იყვნენ ერთდროულად სახელმწიფოსათვის. ეს პროცესი იცვლება 2010 წლიდან და საინტერესო არის ის, რომ ზუსტად 2010 წლიდანვე ასევე იწყება სხვადასხვა ხასიათის თუ შინაარსის დაპირისპირებები, ინციდენტები თუ რაღაც ფაქტები ჩდება მუსლიმ თემთან დაკავშირებით. ამის შემდეგ, როცა საშუალება მიეცა ჯგუფის წარმომადგენლებს ან ლიდერებს სამართლებრივი საკითხების მოგვარებასთან დაკავშირებით, გარკვეულწილად ერთი ნაწილი სხვათა შორის ეხება ზუსტად სამართლებრივ საკითხებს, მაგალითად სასულიერო სასწავლებლების ფუნქციონირების სპეციფიკას და ამასთან დაკავშირებული მომხდარი ცალკეული ინციდენტი. მეორე მომენტია, რომელიც ეხება ვთქვათ სამლოცველოებს, რომელიც ეხება მეჩეთებს ან სხვადასხვა სალოცავ ადგილებს. ეს საკითხიც საკმაოდ ხანგრძლივი ისტორიაა პრინციპში, იმიტომ რომ მათი დაბრუნების ან ხელახლა გამოყენების ფაქტებს ჩვენ საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდიდან ვხედავთ, სადღაც 80-იანი წლების ბოლოსკენ. და ძალიან ბევრი შენობა, რომელსაც შენობად იყენებდნენ ან იყენებდნენ თქვათ მაღაზიად, ან შეიძლება გამოყენებული ყოფილიყო საწყობად ან ადმინისტრაციულ შენობად, ნელ-ნელა მუსლიმი თემი მიმართავდა ადგილობრივ ან უფრო მაღალი რანგის ხელმძღვანელობას და შესაბამის შეთანხმების საფუძველზე გადაეცემოდა მუსლიმ თემს. ვიმეორებ, ამასობაში რაიმე სამართლებრივი რეგულაცია ჯერ კიდევ არ არსებობდა, თუმცა ეს ხშირად ატარებდა რაღაც შეთანხმების პრინციპს, რომლის მიხედვითაც ორივე მხარე ერთმანეთს გარკვეულწილად აღიარებდა. ხშირად იდენტიფიცირება უპირობოდ ხდება როგორც ქართველის და ქრისტიანის ამ ურთიერთმიმართებით. დღესდღეობით რა შეიძლება ამყარებდეს და რა შეიძლება ისევ და ისევ აწარმოებდეს ეს მსგავს მოცემულობას? იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით ბევრი ახალგაზრდა და არამხოლოდ ახალგაზრდა, მუსლიმი ახალგაზრდა იწყებს ღიად იმის შესახებ საუბარს, რომ არის ქართველი, არის მუსლიმი და ერთ-ერთი კვლევის სათაურიც შეიძლება გავიხსენოთ: მე არ ვარ თათარი, მე ვარ ქართველი მუსლიმი. ერთმანეთისგან განსხვავდება ისტორია და მეხსიერება. ინდივიდუალური მეხსიერება ერთია და ის მეხსიერება, რომელიც შემდგომში, ასე ვთქვათ, კონსტრუირდება გარკვეული ინსტრუმენტების მეშვეობით, როგორც არის მაგალითად სახელმძღვანელოების ან ოფიციალური ისტორიის დაწერა, ეს მეორე საკითხია. ეს თემატიკა ხანდახან ერთმანეთთან ვერ მოდის თანხვედრაში და ერთ-ერთი თავისებურება მეხსიერების ისტორიის კონსტრუირებისა მდგომარეობს იმაში, რომ ნაციონალურ, განსაკუთრებით ნაციონალურ კონტექსტში, როცა სახელმწიფოს ჩამოყალიბებას და ერის ფორმირებაზე მიდის საუბარი, რამდენიმე ელემენტთან ერთად დამახასიათებელი არის ორი კომპონენტის გამოყენება. ეს არის ჰეროიზაცია, როცა საკუთარი წარსულის რაღაც საგმირო საკითხების მოშველიება ხდება და ან ისეთი, რომელიც ამაყვა და ამზე ხდება ერის კონსტრუირება და ამზე აქცენტირების გაკეთება. და მეორე მთავარი თემა, პარალელური ამის პარალელური, არის ის, რომ ეს არის დაჩაგრულობისა და მუდმივი რაღაც ტანჯვის საკითხის აქცენტირება. ჩვენი გმირები ძირითადად წარმოჩენილი არიან ისეთ ადამიანებად, რომლებიც იყვნენ არამარტო ხალხის, არამედ მათ შორის ეკლესიის ან სარწმუნოების დამცველნი, ხოლო ჩვენი მტრები, რასთანაც ჩვენი
რომელი ტრაგიკული ასე ვთქვათ ისტორიული ხაზი უკავშირდება, ყოველთვის თუ არა უმეტესწილად იყვნენ არაქრისტიანები და ძირითადად მუსლიმები. ეს ორი ხაზი, როცა ჩვენს ისტორიაში არის დომინირებული და ეს ხაზი დომინაციას ასე ვთქვათ დომინირებდა საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებაზე წლების განმავლობაში, გასაგებია რომ ძალიან ბევრ თაობაში მსგავსი შეხედულებები ძალიან ასე ვთქვათ მტკიცედ არის გამჯდარი და ცალკეულ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობები და დისკუსიები ჯერ კიდევ არც კი არის დაწყებული. როგორც ჩანს, ერთი მიზეზი ამაშიც უნდა ვეძებოთ, ანუ მეხსიერების იმ სპეციფიკაში, რომელიც წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა და რომელსაც გავლენა იმაზე მოახდინა, რომ რაღაც რაოდენობა ადამიანებს შეხედულებაში აი ეს ორი მთავარი პარადიგმა ისე აქვს შეერთებული და შერწყმული, რომელშიც ქართველის მოაზრება ხდება მხოლოდ იმ ჩარჩოებში, რაც ამ ჩარჩოებმა მიუთითა. სახელმწიფოს უნდა კონდეს თავისი პოზიცია, რომელიც უნდა ემყარებოდეს იმ არსებულ კანონმდებლობას და როგორც თქვენ დაიწყეთ თქვენი საუბარი კონსტიტუციურ ნორმებს, ასევე საზოგადოების წარმომადგენლებს უნდა ქონდეთ გააზრებული, ვინ ვართ ჩვენ და ამ ვინ ვართ ჩვენ შეგულისხმოს მათ შორის თანაცხოვრებას. რა როლი ეკისრება ამ დროს საგანმანათლებლო სივრცეებს? აი რომ უფრო ხშირად დღეს სახელმძღვანელოები იქნება ეს ლიტერატურის თუ ისტორიულის თუ სხვა მიმართულების, შეიძლება მხოლოდ გარკვეული ნაწილი იყოს წარმოჩენილი ამ სახელმძღვანელოებშიც. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მასშტაბებლების დამოკიდებულება კონკრეტული თემების მიმართ და როგორ გადასცეს ასე ვთქვათ მოსწავლეებს ამ თემებს შემდგომში. მრავალფეროვანი საქართველოს სახელმძღვანელოებში ხშირად არ არის წარმოდგენილი. სახელმძღვანელოები მაინც ერთხაზოვანი არის და იგივე ეთნიკური სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები, რომლებიც აქტიურად იყვნენ წარმოდგენილი ისტორიის სხვადასხვა პერიოდში, ასევე ნაკლებად არიან წარმოდგენილები, ან მათი ეთნიკურობა არ არის ასე ვთქვათ იდენტიფიცირებული ამ სახელმძღვანელოებში. სახელმძღვანელოებში შეიძლება გვენახა კონკრეტულ სახელმძღვანელოებში თურქი ან ოსმალო ან სხვა პოლიტიკური ერთეულის წარმომადგენელი შეიძლება მოხსენებული ყოფილიყო როგორც ბარბაროსი. შესაბამისი შინაარსობრივი დატვირთვით, ხო? ეს ერთ-ერთი კომპონენტი არის. უნივერსიტეტის დონეზე უნდა დაიყოს დაწყებული მსგავსი ტიპის მსჯელობა და დისკუსიები და უნივერსიტეტი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი უნდა იყოს ამ შემთხვევაში კონკრეტულ უნივერსიტეტს არ გულისხმობ, არამედ როგორც ინსტიტუციას, იმიტომ რომ ეს არის უმაღლესი სასწავლო დაწესებულება, რომელიც ამზადებს და სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტებს და გარდა ამისა არის აკადემიური დისკუსიის და კომუნიკაციის მთავარი ცენტრი უნდა იყოს. შესაბამისად უნივერსიტეტს რა თქმა უნდა მაღალი ვთქვათ მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით თუ რა მოხდება. მithumetes იმ შემთხვევაში თუ უნივერსიტეტები ამზადებს შესაბამისი მიმართულების პედაგოგებს. უფრო მეტი მსჯელობა და დისკუსია უნდა იყოს არა მარტო აკადემიურ სფეროებში და ვთქვათ არასამთავროების მონაწილეობით, არამედ უფრო მარტივად სკოლების დონეზე, როცა მოსწავლეებს უნდა მიეცეთ საშუალება თვითონ დაინახონ რა სპეციფიკასთან აქვთ საქმე. ეს სპეციფიკა არ არის ერთეული შემთხვევები და სპეციფიკა არ არის რაღაც უხილავი ან დამალული. ხშირად ეს მათ ირგვლივ ტრიალებს და თუ მათ ეძლევათ საშუალება, მქონია ასე ვთქვათ გამოცდილებით ჩემს კვლევის პროცესში, როცა ისეთ მოსწავლეებთანაც მიმუშავია, რომლებიც რომელსაც ჰქონდათ ბედნიერება, ეს მე არ ვაფასებ ეს მათი პოზიცია, როცა ისინი აღნიშნავდნენ, რომ ისინი სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლებთან კომუნიკაციაში იყვნენ და მათ გაუფართოვდათ ერთგვარად თვალთახედვა იმასთან დაკავშირებით თუ ვინ არიან ის ადამიანები, ვისთანაც ერთად ისინი ცხოვრობენ. გავრცელებული შეხედულება, ასევე ისლამის დაკავშირება არის აგრესიასთან, ომთან და ასევე სახელმწიფოც ხშირად ისლამის მიმდევრებს უსაფრთხოების ჭრილში განიხილავს. ამ მიმართულებას კონკრეტულად თქვენი დაკვირვებით სად აქვს ასე ვთქვათ საფუძვლები, წინაპირობა და დღეს როგორია შეხედულება ხომ არ შეცვლა ამგვარი დამოკიდებულება? რამდენიმე წლის წინ, ეს ალბათ შეიძლება ეხა წელი ზუსტად შემისოს, დაახლოებით 10 წლის წინ ასე ვთქვათ ფარგლებში ზუსტად ეს კითხვა დაუსვით ჩემ თავს, დაახლოებით რის პროდუცირებას ახდენს მედია, ანუ რას გადასცემს ისლამთან დაკავშირებით და შევეცადე ყველა იმ გასული სიუჟეტების დაფიქსირება მომეხდინა, რომელიც ეხებოდა ისლამს. აღმოჩნდა, რომ 99% ეხებოდა იმას, რომ ისლამი და მუსლიმები იყვნენ წარმოდგენილები რაღაც ალ-ქაიდასთან დაკავშირებით, ან ავღანეთში სპეცოპერაცია იყო, ან სხვადასხვა ადგილებზე მომხდარი სპეცოპერაციები და 1% ღონისძიებები ეხებოდა იმას, რომ კონკრეტულ მუსლიმურ დღესასწაულთან დაკავშირებით, მაგალითად აზერბაიჯანულ თემში ჩავიდოდა პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი და მიულოცავდა. ეს იმ მომენტში ჩემთვის ყველაზე უფრო ისეთი თვალსაჩინო მაგალითი იყო იმისა, თუ როგორ ხდებოდა ამ საკითხის სპეციფიკის გადაადგილება ერთი მიმართულებიდან მეორე მიმართულებით. რადგან ამის უკან გასაგებია, რომ მედიას ამ შემთხვევაში ძალიან დიდ როლს თამაშობს და დღესაც უნდა ვთქვათ, რომ მედიაში მიუხედავად იმისა, რომ შეიცვალა აქცენტები და ხშირად არის მრავალფეროვნებაზე საუბარი და მსგავსი ტიპის საკითხებს უფრო სხვაგვარად უდგებიან, მაინც მედიაში დომინირებს ხშირ შემთხვევაში იდენტიფიცირება
და ისეთი ტერმინების გამოყენება, რომელიც შეიძლება ადამიანთან საუბრის პროცესში მისი იდენტიფიცირება ხდებოდეს არა მისი მოქალაქეობით, არამედ მისი ეთნიკური ნიშნით ან რელიგიური ნიშნით. მსგავსი ტიპის აქცენტები კეთდება არა მარტო მედიაში, არამედ თითქმის ყველა სფეროში, როცა საუბრის პროცესში და წამოცდენებიც, რომელიც ამ მიმართულებით არის, რომელსაც შეიძლება იყოს პოლიტიკოსების მხრიდან ან საზოგადო მოღვაწეების მხრიდან, აკადემიური პერსონალის მხრიდან, მსგავსი ნარს უკავშირდება. და შესაბამისად, როცა მუსლიმებზე ვსაუბრობთ, რაც უფრო მეტი თემატიკა განხილვისა ეხება იმას, რომ მუსლიმები კავშირში არიან დაეშთან ან მუსლიმები კავშირში არიან რაღაც ტერორისტულ აქტებთან, თავისთავად საზოგადოებრივი აზრის ფორმირება ხდება. პარალელურად, როცა მოიმატებს ან იმატებდა ისეთი ტიპის ღონისძიებები ან ისეთი ტიპის სიუჟეტები, სადაც საუბარი იყო რაღაც კულტურული მემკვიდრეობის სპეციფიკაზე ან საუბარი იყო რაღაც სამზარეულოზე, რომელსაც არა რელიგიური ან ეთნიკური ნიშანი მიეცა, არამედ ამ მსგავსი იდენტიფიცირება შეიძლება მაყურებელს დამოუკიდებლად მიეცა ყოველგვარი მითითების გარეშე, უფრო მარტივად და უფრო ნიველირება ხდებოდა რაღაც კუთხეებისა. თუ კი გავიხსენებთ, მაგალითად მე-19 საუკუნეში ძირითადად საზოგადო ცნობილ საზოგადო მოღვაწეებს რა სახის დამოკიდებულება ჰქონდათ მუსლიმი მოქალაქეების მიმართ და ეს ხშირად ჩანდა სხვადასხვა გამოშვებაში, გაზეთებში, მათ პუბლიცისტურ წერილებში, იყო უფრო მეტად თანასწორობის პრინციპზე აგებული. არ უნდა მოვახდინოთ წარსულის რაღაც რომანტიზება იმ თვალსაზრისით, ჩვენ წარსულში რაღაც უკეთესად ჰქონდა, წარსულში დაწყებული იყო ეს პროცესი, რომელიც სამწუხაროდ შეწყდა და ცოტა განსხვავებული ხასიათი მიიღო ამის შემდეგ და ჩვენ ახლა ვცდილობთ ამ წარსულის აქცენტირებას, მაგრამ ამ აქცენტირების დროს და მასზე საუბრის დროს ხანდახან ჩემი აზრით, რატომაც სკეპტიკურად უდგები ამას, ზედმეტი აქცენტების გაკეთება ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ინციდენტები ხდება, ერთგვარი პროგრესი მაინც გვაქვს. ზოგიერთი ინციდენტთან დაკავშირებით დაპირისპირებული მხარეები აღიარებენ მეორე მხარეს როგორც მხარეს. ასეთი საკითხის დაცმაც კი არ ხდებოდა ერთხელ. ანუ მხარეს აღიარებაც კი არ ხდებოდა. აქ გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ის, რომ მუსლიმების სამართლებრივი სტატუსი არ ჰქონდა, თქვათ, სამუფტოს, რომელსაც შეეძლო სახელმწიფოსთან კომუნიკაციის შესრულიყო ისეთ მარტივთან საკითხთან დაკავშირებით, როგორც არის მეჩეთების გადმოცემა, შენახვა ან რემონტი, ან უფრო მარტივი ელექტროენერგიის გადასახადის გადახდა, რომელსაც მოიხმარდა ეს კონკრეტული შენობა, როცა მოცულები მიდიოდნენ იქ და ლოცულობდნენ. ეგ საკითხის მოგვარებული არ იყო, ხო? რაღაც ცვლილებები და პროცესები გვაქვს, მაგრამ აქაც მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ უნდა გავიგოთ როგორც ძალიან პოზიტიური შედეგი. აქაც ალბათ საინტერესო პარალელი შეიძლება დავინახოთ იმასთან დაკავშირებით, რომ საარჩევნო პრაქტიკები საქართველოში თანდათან იცვლება. და ის, რაც წლების განმავლობაში მიიჩნეოდა რაღაც მიღებულად, რომ მართველი პარტიისათვის ესა თუ ის პოზიცია იყო მუდმივად მის უკან მიმაგრებული და ეს ასე უნდა მომხდარიყო, რაღაც საკითხებთან დაკავშირებით ცვლილება მომხდარიყო. ამ საკითხებზე მსჯელობა და დისკუსია, რაც ეხება თქვათ ეთნიკურ მრავალფეროვნებას, მულტიკულტურალიზმს და ასე შემდეგ, საარჩევნო სისტემაში გახდეს უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორი და ამორჩეულმა უფრო მეტი ყურადღება მიაქვს და პოლიტიკოსებმაც ამაზე უფრო მეტი რეფლექსია მოახდინონ, რაც აისახება საბოლოო ჯამში არა მარტო მუშაობაში, არამედ იმაში თუ რას ლაპარაკობენ და როგორ ლაპარაკობენ. რუსლან, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის და ამ თემით დაინტერესებისათვის. ინტერვიუს ფარგლებში საუბრობდით თუ რამდენად არის საქართველოს სხვადასხვა რელიგიური ჯგუფისთვის მშვიდობიანი თანაცხოვრების, თანაარსებობის ადგილი. მადლობა ყურადღებისთვის.